Nothing. Hey, you can hold it like ice cream. Oh. დილა მშვიდობის ძვირფასებო. მოკლედ ეს. წავედით, ამათ კურტკები გაიხადეს. ლალი მამი. რა თქმა უნდა. ჩემი ტემუს განთხვება ჩავთვე და ტემუს ჩანთა წამოვიღე. კაია რა ვიცი ხალხო. ცუდი არ ჩანს და. რა რომ მოგვცა გამოაქვია ადამიანი ასე მოდი აიდე და შენ კიდე არ მოდი შენ კიდე იყიდე მაგ ნანა ე დოდი პიბო. მადლობა დიდი. გამარჯობა ბაბო. აბა კარგად იყავი ბაბო. გამარჯობა მეგობრებო. ერა. ერა დიდი გოგო გაიგო გამადი გოგო. ნახე მამსაწველი ანა მარია. მერე რა მამსაწველი? ანა მარია. kimi? მოგვიდა მოგვიდა. მოვედით. ძვირფასებო. სადაა მერე შენი ტელეფონი? მე მაქვს. მიწერე ნიკას მაშინ. მოკლედ, აი ძვირფასებო. ესე ვიყავი. მოკლედ, ცუდი არ არის, ძალიან მაგარია, მომწონს მე. ძალიან მომწონს. ეს ცოტა დიდი მეჩვენება აქ ძალიან მინდა აქ რაღაც მოსაჭერი ქონდეს, ან ასე მიყვარს, მაგრამ არ ჩერდება. სრიალა რო არის. ჩექმები ძალიან ლამაზია და ძალიან გემრიელია, ძალიან კომფორტულია. თითქოს და არც იდგე. მაღლებზე, აი ისეთია. თმები ამეპუწა, წვიმდა ჩვენთან. ხო და მოკლედ რაც არის ეგ არის, რა გავაკეთო. ეხა მოკლედ, ეხა გაჩვენებთ რა გამომატანეს. აქ არეულობა მაქვს. მოკლედ, იმდენად ჭირვეულობდა და ანუ მთელი ღამე არ გვიძინია მე და ადას. ესე იგი, 5 საათის მერე დავწექით. ისიც ადას ვეხვეწე, რომ დედიკო დავწვეთ და მერე ჩვენი დაგვეძინება, არ ეძინებოდა, აღებინებდა, ახველებდა, ვერ ისვენებდა. ინგალაციის აპარატიც კი აქ მიდევს, რომ ეხლაც უნდა გავუკეთო, მაგრამ უბრალოდ იქნება მოვასწრო, მეთქი ცოტა დაძინება, თუ უძინარი ვარ, ეს თვალები მაქვს სულ წითელი ხოლმე და მერე ძალიან არაკომფორტულია ჩემთვის. ხო, ეხლა ლიკამ მაჩუქა აი ეს. აი ეს. ეტყობა ისედაც ორი ფერი როა, აქეთ უფრო მუქია, აქეთ ღია. ეს მაჩუქა ლიკამ. ჩემს იმას პალტოს მოუხდა. ეს ჩემმა დედამთილმა მუხას ტკბილი ჩუსტები. და ადას გლოსი ანა მარიამ ორი ცალი. ოპა. ეხლაც ახველებდა ოღონდ გაეღვიძა და მერე გამოვიდა მდგომარეობიდან. 5-6 მაქსი. ცოტა ფუმფულა გოგოსი ყოფილა. დედა. რა ვიცი, მე მგონი. დედა. ეს მე მაჩუქა ჩემმა დედამთილმა, ხო? მალე პიცას გააკეთებ. ხო. ეს არის ინდაური. სულ ვეუბნები, რომ აი ეს, რას ეძახიან ამას? კურტუმა. მოკლედ მოაჭერი მეთქი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვჭამთ ამას. შიგნით დევს გული და ღვიძლი. და ეს არის მოკლედ. ინდაური. საცივს გავაკეთებ, მეთქი მოგატყუებთ. ნახევრად შევწვავ, მომენატრა ხომი, შემწვარი ხორცი და ყემალი, ყემალს გავაკეთებ ახალს. ეხლა ეს ვუყიდე ადას. ეს ღირდა 12 ლარი ხალხო და აგერ გაჩვენებთ ეხა რა ღირდა. ფლუდი ტექსტს ვყიდულობდი, აი აგერა წერია 17 და რაღაცა. 17 და 35. ეს ადას ვუყიდე სიროპი. მოახველებს მაგიტო წუხელ აქ აღებინა, იქეთ აღებინა, ლოგინში აღებინა, დივანზე აღებინა. ვაშლი მოითხოვა წუხელ ღამე და არ მქონდა, ამიტომ ეხა გამახსენდა სიროპზე რო წავედით, ხუთი ცალი ვაშლი ვალერია მოკიდოს. ადას უნდოდა ძალიან. კიდე რა იყო? ხო. აი ეს სულ არის ხერღილი და ფქვილი და კამა. კამა იმისთვის. ყემალი რო გავაკეთო. სახლის კამა არის. ნაკედი არ არის. ეს ბევრია ძალიან. ფქვილს მაინც ცოტას ვახმარ და ამის ნახევარიც მეყოფოდა. მოკლედ ეს აქ არა. რა არის დედა? კი ხდება ჯერ? შენი ყურები, ახ, კაი, ეგერ არის. მერე ბაბუამ, ანუ ჩემმა მამამთილმა ადას ანუ სამივეს 10 10 10 აჩუქა, მე ჩემმა დედამთილმა 50 ლარი მაჩუქა. ლიკამ მისცა კიდე 10 ლარი მე იმას გოდეს. ხო და მოკლედ ამ ყველა თანხიდან დამრჩა სუფთა 50 ლარი, დანარჩენი დავხარჯეთ. და მუხას მივეცი კიდე ხვალისთვის, წვანილი რო იყიდოს, კიდე ერთი ხველების წამალი მინდა ტაბლეტი და ნიორი მინდა, მწვანე წიწაკა მინდა. ამისთვის მუხას მივეცი ფული და სუფთა 50 ლარი მაქვს. ესე და ამგვარად ძვირფასებო. ძალიან გემრიელია, ფეხსაცმელი. მოეწონა ყველას თითქმის ვინც კი მე ვნახავ. ხო და მოკლედ ეს. სახლში ვიყავით უფრო მეტი ხანი, იქ საჩინოში. დარჩენა იმიტომ არ გადავწყვიტეთ, რომ ადა წუხელ როგორც მყავდა ისე მხოლოდ ინგალაცია მუშველა და მაგიტომ იყო უფრო უკეთ მერე ცოტა მშვიდად ეძინა. ერიულს ვალევინებ. იქეთ შემინახია. ვენეც ვასხურებ. იოდინოლსაც ვასხურებ ყელში. ვასხამ ერთ მილს. წუხელ რა იყო რომ მივეცი? მელონი მივეცი ძვირფასებო. ნახევარი ტაბლეტი. და წარმოიდგინეთ, აი რო ახველებდა, აი ეს ადგილი, აი ასე, აქედან მოყოლებული, აი ეს მქონდა, აი როგორ გითხრათ, ძალიან წითელი, წითელი, წითელი თითქოს და გამოაყარაო და მერე ცოტა ხანში ჩაუცხრა, მაგრამ როგორ დარჩა იცით, რაღაც ხალებივით, ასე პატარ-პატარა, პატარ-პატარებად დარჩა. ეხა ჯერ მტვები არ ცვია და არ მახედებს, თორე უნდა ვნახო მერე თუ როგორ აქვს. მოკლედ ინტერნეტი არ მქონდა მე და იმდენი მესიჯები მოდის ეხლა. რომ უყურებ ამ ტელეფონს, არ ვიცი. ბევრი მესიჯები მოდის. განიხადო. მევინე. ამის გარდა რვა ეს ტემუს ჩანთა ძალიან ვიცი მუხრანი სულ ვსტიდი და მთავრდება, მაგრამ რა იქნება. შენ რო გიყვარს? ეს უფრო გავსინჯე. ფეხზე გავიძრე. მუხრანისები ჩავიცვი პირველი მე. არ მიყვარს ესეთი სტილი მე. საერთოდ არ მიყვარს. ძალიან დაბლები მიყვარს ამ მხრივ. ჩუსტები. ამაზე. და ტიტები გაიხადე მანი. რა ვიცი, იქ მიიხდი და მანქანაში და მუხრანი ეს 800-იანი მარტო მე მეყოფა. შენ აქ შია? ლიტრიანი არ იყო? მე დავსუნავ შორიდან შენ გაძეხი ოღონდ. კარგი. როგორ ვერაფრით ვერ ძღებიო თუ რაღაცა მომაძახა ეხლა ამ კაცმა მოხსენი შია მეთქი რომ ვერ ვეძახ ხოლმე. მე რა რა არ მიჭამია, ცოტა სახლში შევჭამე ჩემთან. ფლავი ხო იცით როგორ მიყვარს და არ მიჭამია. იქ. ეს არ არის შენი. ხო, გოგოების უნდა. გოგოებისო. ასე არა ჩანჩ კუნთან. კუნთან. დავაჭერე. დედა. დედა. შენ მემაჩუქე? კი. ვაიშმედი, უღუი ეთე გვედოდოხოდა დო მაგამ ფუჭა იფრეი ვარა დიდ? დიდ? ჩემი არისო და იქ არ მათხოვა წასასმელად. აწი, ნაბიჯ ერთი ადგილი და ჩავამიღე ის. დანა გავუყარე? ეხა ფასახური მოძვრება. არ მოძვრება. არ მოძვრება. მოძვრება და დავარდება. ადა არის თუ გაჩვენებთ იმას. ეს წაიღე იქ ეს საკუჭნაოში. დედა, ამდენი ღილღილი რატო წამოიღე? ადგილი არ მაქვს იქ. აა, ეს მინდა. ეს ლობიოა, გინდა? მოგლა მწვანეები არ მინდა. გემრიელია. არ მინდა. არ გინდა და მე შევჭამ სულ. მუხრანიმ შორიდან გვიზღუნებო. მიდი მამიკო გაგითვლის. ეს არ მინდა. მუხა. რა არ გინდა? რა იქნა რა ინთო? ამას რატო უჭირს? იმიტომ. იქეთა ინთო და აქეთა არა. იმიტომ რომ ამაზე არ ქონდა მიჭერილი. იმაზე მქონდა თავიდან. არ ქონდა. კი მეთქი. რა გინდა მამა შენ მითხარი მო? რა და ვაშლი უნდა გათბილი. გაგითალო? აბა რა გინდა? კარგი რეცხა ბებიკო და გავს. აა ეს მიეცი ეს ვაშლი. ის მე მომეცი. მამა. ჯერ ეს, ჯერ ეს, ჯერ ეს, ჯერ ეს. არა მამა, პირიქით. ჯერ ეს, მერე ეს, მერე ეს, მერე ეს. ჩემი მასწავლებელი ვერ ვიცანი. გეოგრაფიის მასწავლებელი. ნახე. მე საერთოდ ესე ვარ, რომ ადამიანებზე არ ვიცი დაკვირვება. რა დედი? ანა. ხო თქვი ვაშლი მინდაო. ანა. რას ეძებ მამა? რამეს. უყურე ის მაინც ამოუღია. აქ არ მიხვიდე მაშინ. აი უყურე ეხა ამის ის. მიწვიმის? ანა. მუსიკები არ ჩართოს. მუხრანი ტანით გეხარ და მე მაგ ვიდეო ჩართული. რა წესია ვერ გავიგე. მიფუჭებ ვიდეოს კაცო სულ. იმდენს გიტყამ ეხლა. რაც უნდა იქნა. არ წერია მამა თამაშები ჩემ ტელეფონში. არ მინდა თამაში. აბა რა გინდა? შია. საუბრობენ ეხა ესენი. გოდემ სენდვიჩიც მიირთვა, პავიდლო და პურიც მიირთვა, ლეღვის მორაბა და პური. მე და მუხამ სულ შევჭამეთ, ფაფა ერთი ქვავი მაქვს, ბრინჯის ფაფა. იციან რომ რძე არ მაქვს და მალაკოთი ვაკეთებ, მაგრამ მაინც იშვიათად რო შეჭამს. ხო და იყვნენ ეხლა მანდ. რა გავაკეთო, ლობიო მაქვს. იმას გავარჩევ დღეს, გავრეცხავ, ჩავალბობ წყალში და ხვალ ლობიოს გავაკეთებ. ქონდარი არა მაქვს და არაფერი, ასე რომ ხვალ მუხას მოვატანინებ ქონდარს. всё. ამით მოჭრა. წუხელ ღამე, ესე იგი, წუხელ ღამე ჩაი გავუმზადე ამათ. ხო და სადღაც ჩავიდეს თმის საბნევი. ვერ ვგუობ ესე თმას. ჩემი ძმისშვილი მეუბნება მამიდა როგორ მალე გაგზდია თმებიო და მე ვერ ვამჩნევ ხალხო. სადამდე მქონდა ისიც არ მახსოვს. რის თქმა იყო რომ მინდოდა და მავიწყდა. მეთო და მავიწყდა. რაღაცის თქმა მინდოდა. Who get a win? ხო, ტემუს ფეხსაცმელთან დაკავშირებით კითხვა იყო და. Grab the body. ძვირფასებო, არ ვარ კმაყოფილი მეთქი მოვიტყუები. ყველა მიცით, რომ ჩემს ბავშვებს თუ აცვივათ, სულ ტემუდან ვიწერ ფეხსაცმელებს და მე ძალიან კმაყოფილი ვარ. იაფად ვიწერ. ზაფხულიდან არ მახსოვს როდის გამოვიწერე, მაგრამ მოკლედ როგორ გითხრათ, მთელი ზაფხული ეცვათ ის. ეხა გიოს მე რო უყიდე ისეთი. და ეხლაც კი აქვთ. არაფერი რო არ სჭირს ისეთი. ძალიან კარგი ხარისხი არის. რა ვიცი, ადას რაც გამოუწერე. ჩვენ რაც ფეხსაცმელები გამოვიწერეთ, ძალიან კარგი ხარისხი ჩამოვიდა ყველა. ესეც ძალიან კარგია, ხარისხიც და ყველაფერი. უბრალოდ ისეთი მაღალი არის, რომ მე მიჭირს დგომა და ეხა სასირცხვილოდ, რო აი ბევრისგან მსმენია, როცა უნახიათ, რომ გოგო ქუსზე დგას და ვერ დადის. მსგავსი სიტყვები ბევრისგან მსმენია და ასე რომ რაც არ არის ჩემი უკვე, თორე მეცვა. სულ მეცვა ქუსლიანები, მე ქუსლიანების გარეშე არ შემეძლო. ეხა რო ვიყიდე გუშინ მე, ის ფეხსაცმელი არის ჩემთვის ძალიან კომფორტული. მთელი დღე რომ ვიდგე, დავდგები და მერეც კი. ასე რომ რა ვიცი ხალხო, უკმაყოფილო არ ვარ მაგ მხრივ. და მაგიტო არ ვაბრუნებ. ვერ ვიცმე, ვერ გავივლი და მაგიტომ ვაბრუნებ. კიდე ძალიან დიდი მადლობა პასუხისთვის, რომ დამიწერა ერთმა გოგომ, რომ უყუთოდაც დააბრუნებ, არ არის საჭირო, მე მეგონა ყუთი საჭირო იყო. ასე რომ თუ არ არის საჭირო, მაინც მე ამ ჩემს ფეხსაცმლის ყუთში ჩავდებ და ესე გავაგზავნი, რა ვიცი. ესე გამოგზავნი. თან ესეც დიდია და ეს ჩექმაც დიდი რო არის, კომფორტულად ჩავა უფრო. ესე ჩემო კარგებო. აქეთ ზუგდიდით წამოვედით, იქეთ გეგამ აღებინა. აი ვერ ვიტანთ იქეთან მგზავრობას, ანუ ჩხოროწყუთი რომ მივდივართ. ძალიან ისეთი გზა არის, როგორ გითხრათ, მიხვეულ-მოხვეული და მე ცუდად ვხდები, ბავშვები ცუდად ხვდებიან და ან სულ წუწუნებენ, არ უყვართ იქეთ გზა. აქეთ წამოვედით ზუგდიდით. გეგამ საერთოდ არაფერი არ ჭამა, დილით ისე წავედით. მუხამ დილით რომ მოვიდა, ღამე ნათქვამი მქონდა რომ ბავშვებს ხაჭა რა არის ბიჭო, არა უშავს გამოიღე ერთი, იმიტომ რომ ბევრი დაგიდე სოსისი იმაში, შემწვარი, ნახე? უყურე რამდენი დევს. რომელიც ვარდება გამოიღე და ისე ჭამე. ერთი შენ, ერთი მე, ერთი შენ. ხო დედა, ხო. შენ კაი გოგო ხარ. ხო, ძალიან ბევრი აღებინა მერე დილით ნათქვამი მქონდა ხო, ღამე მორიგე რო იყო მუხა, ორი ცალი ხაჭაპური წამოიღე მეთქი. 4 ლარი ღირს თონე სადაც არის, სადაც აცხობენ და ყველიც კარგად ბლომად აქვს, მართლა. სხვაგან ვყიდულობთ ამ ნახევრად ვყიდულობდით და იმაში ყველი საერთოდ ვაიმე აღარ შემიძლია გეგა. მოჯერ. ისე ხო ჭამ ბიჭო მაგას ცალ-ცალკე და ისე ჭამე მაშინ. და მეორე ტოსტი არ მომთხოვო იცოდე. ვსო ეხა დამთავრდება და სოსის ვერ იხილავ აქ სახლში. აი ნახავ თუ მასე არ გავაკეთო. უყურე ამას. ხო დევს ბიჭო ეგე. ცალ-ცალკე ჭამე, ჯერ სოსის უფიჩე, მერე იმას. ყველაფერზე როგორ შეგიძლია შვილო თქმუტული. ჯერ დილით. ხო მოუტანა სუცხე ცხელი, მხოლოდ გოდემ შეჭამა, არც ერთმა ხო პირი არ დააკარა. არ მიყვარს რომ ბავშვები სადმე მშიერი მიმყავს, სულ ვაჭმევ, ბოლომდე დანაყრებულები მიმყავს თუ სადმე მივდივართ. ფაფა ცხელი ისე დამიტოვეს თეფშებზე, მერე იქეთ ჩავაბრუნე, სად წამეღო, ისე ვერ დავტოვებდი ეხა მაგიდაზე. არც ერთმა პირი არ დააკარა, იმიტომ რომ 11-ის ნახევარზე ადგნენ. ძლივს გავაღვიძე და მერე წუწუნებდა, არაფრით ამან არ ჩაიცვა. არც ჩაცმა უნდოდა, არც მოფერებამ გაჭრა, თმა არ დაივარცხნა. არ შემიყვანია ბავშვები, როგორ შევიყვანდი, კიდევ კაი, ჩემი სახლი იყო, სანამ იქ მივიდოდით. ჩემ სახლში შევყარე ყველა და მერე წავედით ჩვენ. წვიმდა საშინლად. წარმოიდგინეთ ძვირფასებო, ესეთი რაღაცა მე, აი რამდენი ადამიანი ყოფილა, რომ ჩვენს ქუჩაში გარდაიცვალა და აი არავის დროს არ მახსოვს. დედა! არასდროს, რომ დედა! შესახვევიდან შუქას რო ვეძახით, აი იქ დავტოვეთ შესახვევში. ყოჩაღ, ეხა სად მიგაქვს? აქე. სუპერ გოგო ხარ. იქ დავტოვეთ ხალხო და რამდენი გზა იქ ჩემ სახლამდე ფეხით გავიარეთ. კიდევ კაი ქოლგები წავიღე. მაგრამ მერე იქ დავსველდით მაინც ეს სველი რომ მაქვს. თუ მე დამისველდება თმები, უცებ აი ესე მაქვს მერე. წავყავანივით. იმდენი ადამიანი იყო მანქანას ვერ შეიყვანდით, თორე ეზოში შევიყვანდით მერე ჩვენთან, მაგრამ ვერაფრით ის შუკა ვერ გავიარეთ. იმდენი ხალხი იყო. არაფერი არ ჭამეს სახლშიც. ხო რომ მივედით გზად, ორეულ ვუყიდე, ორეულ ქონდა გეგას აკვიატებული, ორეულ ვუყიდე, წყლები ვიყიდე. კიდე რა იყო? რაღაც ვიყიდე კიდე პრიანიკივით, ქოქოსიანი. და 16 ლარი გადამახდევინეს მანდ. გაგიჟებული ვუყურებდი რა მიმაქვს 16 ლარის. აი ესე ჩემო კარგებო, მეტი არაფერი არ ხდება. ჩემი დაც იყო. ჩვენთან ჩემი დისშვილიც. დედა, მიდი და გაიკეთე პომადა აქეთ. ეს არის კაი? ხო. მეც მაქვს ერთი. ეს მე მაჩუქე ეს? მოკლედ ეს უკვე დავიჭირე მე. ეს გლოსიაო. მომეწონა. მეც და რატო გეტყვით, სუნი არა აქვს. და ყოველთვის სუნზე მაქვს ალერგია. აი ამ პომადებზე გინდათ თუ რაც გინდათ. უშუნე? უშუნე. ხო და ამას სუნი არა აქვს. უშუნე? ხო კაია. ამას არა აქვს საერთოდ სუნი, იმას ქონია. მაგრამ არც აი ეს არ მიგზვნია სიმართლე რომ გითხრათ. აი ამის სუნი არ მიგზვნია. რა სუნია დე? თუ ეხა ხელი რომ მოკიდე მაგისია ღმერთო. ძალიან მომეწონა სუნი. ესენი ორ ლარებში იყიდაო ანა მარიამ სადღაც ზუგდიდში. მე მინდა ეს ვარდისფერი. მე მინდა ვარდისფერის. რაღაც მოლი იყო გახსნილი მე თუ რა არ დააბიჯო დედიკო იმას ერთი წუთი არ ამიღია. ახლა ხო და ეს არც მეგონა რომ წავიდოდით ისეთ დღეში იყო ადა. დედა! მაგრამ შენ უკვე გაქვს პომადა. მაქვს მე, კი, მერე რა გინდა? ხო, მერე რა გინდა? იმას შენ გააფუჭებ ყოველ წუთას ისმევ, აი უყურეთ. ნახეთ, არა, ტუჩები აჩვენე, ტუჩები, აი უყურეთ და ჩემსას არ ეტყობა და ამისას ეტყობა, მაგრამ სულ ისმევს. ლაინერი არ მაქვს თვალზე ძვირფასი. მომაწოდ დედიკლის ვარდისფერი ჩანთა უნდა გაჩვენოთ რა გავიკეთე. თან ნახეთ, როგორ კარგად. რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად გავიკეთე. გაჩვენებთ ეხლა რა გავიკეთე. არ გამომიყენებია ეს ჯერ. სად ვიყიდე ისიც არ მახსოვს, თურე კიდე ვიყიდითი. ოღონდ არ მახსოვს სად ვიყიდე. მე ეს თადიბერი. არაფერი არ მისვია სახეზე ეს ტემუსი და ეს მისვია. საჭმლის ჭამა რო დავიწყე, თითქოს და ვგრძნობ რომ გამონაყარი უნდა გამიჩნდეს. მართლა, აი სულ დაცდილი მაქვს თუ საჭმელის ჭამას ვიწყებ და ყველაფერს ვიღებ, მაშინ ცუდად ვარ და თუ არ მაგალითად პულზე, წყალზე და დიეტას ვიცავ, სახე მაქვს გაკრიალებული, მაგრამ აი აქ მქონდა რაღაც, აი აქ. გუშინ იმას ვქენი და კიდევ კაი რომ მოძვრა ეს კრემი წავისვი უცებ, ხალხო, არავინ არ მიჯერებს, მაგრამ გამონაყარი მე რომ მქონდა ჩემ ვიდეოებს უყურეთ. ისიც რაღაციდან გამომდინარე გამიჩნდა და უბრალოდ ამაზე არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ არ მინდა უსიამოვნო იყოს. და აი ამან მიშველა, ამან და აი ამან. არავის არ ჯერა, მაგრამ იყოს იქ, ვისაც არ სჯერა, მე ხო მოვირჩინე. სულ რაც გამოცდილი მაქვს, იმას გეუბნებით. აი ამით, იყურეთ, აი ამ ფუნჯით, ხო ფუნჯია ეგ. აი ასე. არანაირად ასე. აი ასე და აი ასე. ეს მისვია მე ეხლა. სხვა არაფერი არ მისვია. ეს მისვია. წარბებიც ამით გავიმუქე. წარბებიც ამით გავიმუქე და აი ესეც ამით გავიკეთე. არანაირი ლაინერი და ძალიან ლამაზად, არ ვიცი, ერთნაირად, მე ვფიქრობ, რომ ერთნაირად კეთდება ამით. მომეწონა. არ მახსოვს სად ვიყიდე, მაგრამ კიდე მოვიძიებ სადმე რო გავალ ქალაქში. სად არის, რომ წინ წავიგდო საქმე. მქონდეს ერთი ეს და ერთი ეს. ეს ერთად იდო, მე მგონი რაღაცაში, მაგრამ რო არ მახსოვს და ვერ ვიხსენებ. ვერ ვიხსენებ. იმიტომ რომ რამდენი ხანია მაგ და არ მქონდა საერთოდ გამოყენებული. ხო და ეხა მომეწონა და რახან მომეწონა, მინდა რომ კიდე მქონდეს მარაგში. და ეს მესვა. აი ეს. ეს ძალიან მომწონს ეს პომადები. აი ესენი ძალიან მაგარია. ყველაზე მეტად ეს ფერი მომწონს, მაგრამ დღეს უხერხულად ვიგზენი თავი, რომ ეს ფერი გამეკეთებინა. ზედმეტი არაფერი არ გამიკეთებია. აი ეს მარტო, ეს ყველას ქონდა დღეს. ასე რომ მანიკური, აი ეს მქონდა მარტო. ფერები არ მქონია საერთოდ, კი მქონია, მაგრამ ჩამშრალა და გადავყარე. მოკლედ ეს აქ რაც მაქვს, ზოგი პომადის გარდა, აი ასეთების გარდა სულ ყველა ნაჩუქარია, იცით ყველა, ესეც კი. ჩემმა გოგომ ეს ადას გამოუგზავნა და მე წავართვი ადას. მე გამომადგება თქო, როს არ მივიდივარ, ამას ჩავიგდებ უცებ ჩანთაში და ვსო, ყველაფერი მიმაქვს. ესე და ამგვარად. პატარა რაღაც მონაკვეთები გადავიღე. მინდოდა შორტზე ამეტვირთა, მაგრამ მე შორტებს ვერ ვტვირთავ, არ ვიცი, რაღაც კი დავდები თომო და ვაჭირე შორტის დადება და რაღაცას, მაგრამ არ ვიცი, შორტები არ იტვირთება ამ ბოლო დროს ჩემთან, რამდენი ხანია ვერ ვტვირთავ. არ ვიცი ისიც აიტვირთა თუ არა, მოკლედ თუ ნახავთ და მიწერეთ, გთხოვთ, რომ აიტვირთა, რაღაც პატარა ვიდეოა სახლში, ისიც ჩემ დაუნებურად დავიწყე. აი ამ გლოსის წასვლასთან დაკავშირებით იყო რაღაც პატარა რამოდენიმე წამიანი ვიდეო. მოკლედ წავედი ძვირფასებო, ეხა ბედნიერ დღეს, მშვიდობიან ღამეს უფრო სწორედ და ტკბილ ძილს ვისურვებთ ყველას. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს, ვინც დამიკომენტარეთ, ვინც ერთი სმაილიც კი გაიმეტეთ, ჩემთვის ძალიან, ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. ეს არის, აი როგორ გითხრათ, რომ ადამიანს სიკეთეს უკეთებთ. ასე გამოდის ზუსტად. სიმართლე რომ გითხრათ. ასე რომ ყველას ძალიან, ძალიან, ძალიან უღრმესი მადლობა თითოეულს, რომ დამიტოვეთ თუნდაც ერთი კომენტარი, თუნდაც ერთი სმაილი. წავედი აბა, ბედნიერს მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.